Давай. Чё? Корона. Корона. Давай. Сакай тук, смири, покажете, хоси пати лава. Да, да, да. Кога сад на битме го бребом, моглит, речен кога ще мог тава зет сапе вуто челенджет, ту традицију лат, устан дар ту лесат, речко тен татуат. Ме, Левани, Джаса, да никога. Кога сад на битме, да чуен дрес у копевит, вото стадион зе, мој дан зе, да дрес хвавс, ерти ган саку требули стумари, да суе на свале, да суе на свале стумари, and ice. This side. Shower to bath. Dan did it, but the year to me a copner over Pechfurtis, Pechfurtis, did it miss pants? That when he got some bad dunk, I had a moment of heart, I'm a little bit of content. Da, immediate resigner. Ара, ара, расслаб. Сам сейчас я с Давидским бит не говорю. Худе бит хом, я зогада, тра. Ты только дахлели вот. Я же вам зараз. О, хоро без гареше. Дай, как за руль. Хоба, и хоба, да у канала. А серо, тот я хай машу. Я майка не хоба, май, май. Ну, я рас сай. Робин, кто там тави дан ве, ау, арва ходзе, да мере уце, да хоба, го уце. Да, не майка, майка, майка. Моглет, вицреп, чувствую, че, маград схела, бичо. Магат Кросбар. Стандарт улад. Сами цепили. Ну я хочу, что стандарт улад тари. Магра. Энайсис, Шегавати. Вот мандилосан. Скана имит ове агаца. Вот мандилос. А ну, первый цепили, что было дат хос. Акидан. Меори цепили. Икнеба. Айякедан. Айякедан. Меори да ме... Патар-патара манзилеви. Монзадебулия. Та пирвели уртлаус. Тенис тумар. Аргедуру. Ваиме! Суцота! Как да, это гайр! Суда монтажи, а да? Не, бауши бачи, не перевик. Ай, маги сбрали, ай. Иди, иди, иди. Сада хан. Ай, си че полатин. Кора суацле, да, бе, добре, бра. Айде, спорти еха. Уте вот даги каутра бразу. Опа! Рез бород ја омара, рез бород ја омара, бород ја омара. Ети! Ча ви! Браво! Арукуру! Руби хорев! Хорев! Желсуку. Его бребу аруку. Желсуку. Так, будем сходить. Ай, моди, ашёку. Ах, моди, ашёку. Ай, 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 моди, ашёку. Тота. Тота. Тада, узма. Чену. Ай, моди. Ай, моди, ашёку. What's wrong? So, dachte. Ай, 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 ай,
ალა მეორე ბარ და მომოდა და თუ ხაურია აია ეგრე თუ გამი რომელი თუ ის თუ გასწავ ნუ პირველი მაგრამ ა მეორე შეიძლება ვაიმე! და ვაიმე, აცა ხიმე. ვაიმე, აია. ხედავ, აი ხედავ, მოხოდი ეგრევე. აუ, მოიგანი გადაგვიო! მოხა, აუ. აბა, არ და ვაკუთებია, ესე მეტი მაგავ მეორე. ესამეზე ვარ, ბიჭო. დროზე რა ხელა, ბიჭო, დავიღალე. აჰა, მისკა. აუ, ლე! ლევანტე. ვარა მოიგო სავარაუდო. ნიკვარდი. მოვდივარ, მოვდივ. ბიჭო, წეგა წავედი წყალზე, მეგობრებო, მე და ჯასა რა. წერტი 2 საათი ვარჯიშობ. აი, ready. იაპ. იაპ. აიხო! აბარა! აბარა! ოკეთ მეგობრებო, ვიწყებთ მეორე ჩელენჯს. აი მართლა ძალიან დაცხად ეხლა, რაც შეიძლება მალე უნდა ჩავატაროთ ეს ყველაფერი, თორე აქვე დავრჩები. ესე იგი, ურწავ წარში დაგორება დარწყა იქნება რა, აი მაგალითად ის უკავს უგორეს გურში მას უშუალოდ იქნება, მე ის უგორეს კედელი რა მოგეთქვას, კედლის გათამაშება და წარში დარწმა რა. ყველას გვაქვს 3-3 და 3-დან ყველაზე მეტი შეაგდებ, გორებული სწორეს ისა. აი ნაკია. აი, ოპა, ოპა. ეხა ძალიან იმაშულობ სახიმებს ნიკოლოზი ვითო. ფელა და ვიცი. ისეთი ძია ფელა. ვაა, აი რა ვიცი. აცაღები. ორი! ის გააკეთე. რონალდოს მოძრაობა რო кай ახლა. ა მაგას ვერ ვაკეთე. ერთხელ გავაკეთე და გამეჭმები. აი ეგრე და და მე წარესა. კაფე სამი და სამი! ანუ მე დარჩით რა, დარჩით თქვენ, ასე უცხო და საქმე არ ამ. მოკეთ მეგობრო. წესონა ცოლებისო, დასონა ცოლებისო, ხატან სურპრიზი. ბრენდმა ჯოარმა, ცოსონა ცოლე ხალხმა გამოგვიგზავნა საჩუქრები და ეხლა დავასაჩუქრებ ჩვენს მომაწონს. სანიშნავი. წავედი ხა. დავასაჩუქროთ. და მე მოგიყვებით რა ხდება რა. აი დადე. ეს დავაი ხო. დაბა. აი. აი ჯაში როგორც არია რა. ჯაში. აი არ დადე დავაი. მოგძან. ხელი გუბან. დავაი დროზე. და თია თავოქს იღებ სადა დაკავებულია იმიტომ. დაბერი ხა. ესე იგი. დაშელი ამურიხანი. ჩემო უძირფასესო მეგობრებო. რევანდელი ჩელენჯი ქეოსა განსხვავებული ხა იმ ხრივ რომ ერთმა ძალიან ძალიან მაგარმა ბრენდმა ჯოარმა ეს ბრენდი არის მეგობრებო სამკაულების ასე ვთქვათ ხელნაკეთი
სამკაულებია, სამაჯურები, გულსაკიდები და ასე შემდეგ. ჯვარი, აი ესეთი შესანიშნავი ბრენდი. საჩუქრები გამიგდა. სამაჯური ხო? მართლა? გადმობა ჯვარი. რესპექტ. აბა ყვანე. Mamma mia! Aia vorci o centus. Ferebi ari. Ciao. Es vasena soli operators. Opa! MVP. MVP. Oh, izabeba situacija. Da. Es kabato minis, romeli chvetan ar aris. ეს რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, საპატიო მიზეზების გამო. ლეგენდა მინი. ეს ჩემთვის, კარგია. მადლობა ჯოარს. აუ, რა ეს ნაკეთობებია? უამაზესი, გამოყენებული არის ძვირფასი, ასე ვთქვა. მაღაზია აქვს ონლაინში არის, თუ როგორ შემასწიდებო? ონლაინ მაღაზია რა. ჯოარი. ყველაფერი საკონტაქტოები, რა თქმა უნდა, იქნება აღწერაში, მეგობრებო, მიწერეთ Instagram-ზე. აი იდეალურად იქნება ყოველთვის. პასუხობენ ეგრევე ძალიან, ასე ვთქვათ, მეგობრულები არიან, ძალიან კარგი ხალხი არიან, ასე რომ სტილოზვალი, ვერცხლი და იასპინ თქვენ თუ აღწდები რაღაცეებს. მე მგონი ესე ქვია, თუ აღწდები რა. მოგეთ აი ესეთი მშვენიერი. აი ეს გადავდოთ. დაალამაზია, მოგიხდება. ჩემი რომელია? შენი არა. ჩემი. აა, შენი არა. გაში. შენი გაში. როსტა, როსტა ჩელენჯი. ოო, აი ეს უკვე ჩვენს ხალბატონ. აა ვაუ. ეყო ხელი ეგრევე. და აუ, რა კაი. მისტერ უდარი მარცხენა მხარე. იწელება? არა, ეგ ის ის. მოიწვის მისტერ უდარი მარცხენა. ა ჯვარი წავს? MVP არის. ჯვარი. აა, ჯვარი, ჯვარი. არა. სახელ ყველა. აა, მაგარი. ლევა, ან ჯვარი არ დიდებს ეს არის. აუ, რა სილამაზეა. რომელთაზე ექსპაქტი? აუ, წვანე, გონი. მართლა ძალიან არა, არა, მართლა ძალიან მართლა ხუნობის გარეშე მეგობრებო. ულამაზესი ნაკეთობებია. ძალიან ლამაზია, დიდი მადლობა. აი, ყელსაბამები გუსაკიდე როგორია შედარებით ულამაზესია ეგეც მეგობრებო. ყველაფერი აღწერაში გადადით და გაეცამით დეტალურად ყველაფერს, ფასებს და ასე შემდეგ. ფასების არის ძალიან ძალიან მისაღები, ასე ვთქვა. ჯვარი და მოგლეთ. დიდი მადლობა ჯვარი ოფიციალ. და ნიკოარდი. აი, მაგარი კლასი. მადლობა ჯვარ, მადლობა. აი ესეთი შვენიერი მოიწეს ესე ხდება. ოპა, ფერი ფერი. არა, ეს უმოვალო. მაგარი ულამაზესი. მოუჭიდეთ. სიყვარული აბსტრაქტულია, ვერა ჩუქეთ, მაგრამ შეგიძლიათ აჩუქოთ. აა, ჯვარი. მოკლედ, უგმესი მადლობა ჯვარს. მთელი ყველა ინფორმაცია, რაც კი შეიძლება რომ ყოფილიყო, იქნება აღწერაში მეგობრებო. გადაბრძანდით, დაათვალიერეთ, იდეალური არის მეგობრებო ეს ნაკეთობები. სამკაულები საჩუქრისთვის, აი იდეალური ვარიანტია, ასევე რა თქმა უნდა, თქვენი თავებისთვისაც რო შეიძინოთ, რატომაც არა, თქვენთანაც გავგდეთ საჩუქრები. ასე რომ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჯვარს. მეგობრებო, ქაბატონებო და ბატონებო, ჩვენთვისაც აქვს სტუმარს საჩუქარი. როგორ შეიძლება და ეხა ისე, რო რეპი არ წაიკითხა ჩვენს ენაის. რა თქმა უნდა. მაგაზე როგორ გასწავლა? არა, რა თქმა უნდა. აკაპელა, რა თქმა უნდა, ბიჩის გარეშე. რავენ მეცამი ჩაჩა ბანერონი ციჩუმე რა ციჩუმე შეკვნა მე თამაცამინე ციჩუმე შეკვნა აჰა სანო კაი დავაი წიჭინებო წავი
ნანა ბეიბი ამცალია შენთვის ჩემ ეკრანზე ფეხბურთია და ფანების ხმა ჩამეს მთელი დღე დაკავებული მერე შევუბერე პრესი ჩემი წესი თელი ვერსი მიდი სწრაფად როგორც მესი go let's play უკეთ ვინ თამაშობს ველოდები moments მინდა შანსი როგორც სანჩოს subscribe მარტივია დროს ის არ გთხოვს წარმატება ბიჭებს ეს კონტენტი ყოველს გვართობს აი რაო